უკანასკნელი მთვარე აღმოსულა. ახალი წლის წინა ღამეა. ერთ ბრძენმა თქვა, ამ ღამეს რაღაცა უნდა ჩაიფიქრო კაცმა ისეთი, რომელიც შენი გულის დაოცნების დიდი წადელია. ფიქრობ, მარტო რა ჩავიფიქრო, რა შეგევედრო? არადა იმდენი გევედრება, იმდენი გეხვერწება, სადღაც მერიდება კიდევაც, რომ რაღაცა ჩავიფიქრო. ისევ არევ დაირია ეს ქვეყანა და ისე ცოდვა მადლი ერთმანეთში აირია. სახაწრო განწყობაც გეკარქება ადამიანს და მომავლის იმედიც. ღმერთო, ღმერთო, საუკუნეების მანძილზე ყოველთვის ვბრწყალობდი და ყოველთვის ჩვენი შემწე იყავი და მოდი დღესაც გვიშველე და შეგვეწიე ქართველობას. შეარიგე და შეადუღაბე ჩემი ერი. მოუბრუნე ერთმანეთი სიყვარულით და ისე ბედნიერი გახადე, როგორც მე მახსოვს, რომ იყო ბავშვობაში. არ შეიძლება ერთი მუჭა ხალხი, რომელიც სისხლი და ხორცია ერთმანეთის, ვიღაცა და რაღაც პოლიტიკანების გამო ესე მტრად მოიკიდონ ერთმანეთს, ღმერთო. გავუყურებ ბაგრატს მთევგაშლის და კიდევ ერთხელ ვფიქრობ, რამდენი უნახია ამ ჩვენ ტაძარს, რამდენი ტკივილი, რამდენი სევდა ნაპრალი გადაუტანია თავის ისტორიის მანძილზე და მაინც ფენიქსივით აღმსგარა. რაც მტრობას დაუნგრევია, სიყვარულს უშენებია, უთქვამს ბრძენ რუსთაველს. მტრობა და ორგულობა დიდი უბედურება ადამიანისათვის. ის გონებას უბინდავს და ვეღარ ხედავს, სადაა სიმართლე და სად არის ეშმაკის ხაფანგი. ღმერთო, ბედნიერი ახალი წელი მოუყანე ჩემს ერს და ქვეყანას. ბოროტი და ორგული ჩამოაშორე და მხოლოდ შენი სიყვარულით, მხოლოდ სამშობლოსთვის თავგანწირვით აცხოვრე და ბედნიერე. მთვარე ანათებს მრუმე ღამეს, შენც ხო მრუმე ღამეს გვინათებ ღმერთო. შენც ხო იცი რამხელა ცოდვა მადლი ტრიალებს ჩემს ქვეყანაში და სასწულზე ჩვენი ყოფნა არ ყოფნა დადვა მტერმა და ორგულმა. აგვიხილე თვალები უფალო, აგვიხილე და გვანახე სად არის გზა მართლისა, გზა რომელიც ტაძრამდე მიგვიყვანს. მოგვეც გამძლეობა და ვაჟკაცობა ჩვენი წინაპრების, გონი და სიბრძნე მათი, რათა არ დაუშვათ ისეთი მიუტევებელი შეცოდებანი და ცოდვანი, რომელიც შემდეგ მომავალს დაუკარგავს ამ ათასწლოვან ერს. ღმერთო, ისმინე შენი მონისა დავითისა ეს ლოცვა და თხოვნა და მუდარა შენს დიდებას ვენაცვალე. ღმერთი არს ჩვენთან, არს და იყო. ბედნიერი წელი გქონოთ ეს ჩემო საქართველო. ყვავილი და ბარაქა ჩემო ერო, აგვანც სიმრავლე და ერთიანი განუყოფელი ძლიერი ქრისტიანული საქართველო. ღმერთმა დაგლოცოთ, მიყვარხართ და გეფერებით. თქვენი დავით იოსებაშვილი.